ცნობილია, რომ საახალწლო ნაძვის ხის მორთვის ტრადიცია სათავეს გერმანიიდან იღებს. მე-16 საუკუნეში მარტინ ლუთერმა შობის ღამეს მაგიდაზე ციფრის ხის დოტებით გაკეთებული თაიგული დადგა და სანთლებით მორთო. სულ მალე მთელს გერმანიაში ყველა ოჯახის მაგიდაზე ამგვარი თაიგული გაჩნდა. მოგვიანებით ციფელი ნაცუმა შეცვალა, რომლის სომაც დროთა განმავლობაში თანდათან იზრდებოდა. მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ ქართველმა ბიზნესმენმა გიორგი კობახიძემ, იგივე ჯორჯ კობიმ, 1945 წელს თავის წარმოებაში სიახლე დანერგა და დაიწყო ნაძვის ხის სათამაშოების დამზადება. შინდისფერ ყუთებში ჩაწყობილი 12 ან 24 ცალი მინის ფერადი სათამაშოების წარწერით კობი საახალწლოდ საკმაოდ დიდი რაოდენობით იყიდებოდა. წლების განმავლობაში უფრო და უფრო იხვეწება ნაძვის ხის მოსართავი ატრიბუტები და იმ ტრადიციის გამო, რომლის თანახმადაც ნაძვის ხეს ყოველ წელს ახალი სათამაშო უნდა შეემატოს, ძველი სათამაშოები ნელ-ნელა დავიწყებას მიეცა.